გზა, გაზი, გარე-განათება, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის, სოფელ მელექედურის, მოსახლეობა, პრობლემების, მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივებმა სოფლის-განვითარების პროგრამის ფარგლებში გზის მოწესრიგება მოითხოვეს. თუმცა ხელისუფლებამ ადმინისტრაციული შენობის დაშლა და ბაღის შენობის მოწესრიგება გადაწყვიტა. მოსახლეობა ამბობს, რომ 32000 ლარი რეალურად პრობლემების მოგვარებას არ ხმარდება და ხელისუფლება ხალხის ფულს თავისი შეხედულებისამებრ ხარჯავს. ადგილობრივები ხაზს უსვამენ, რომ მათ წინა თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიციონერ დეპუტატს მისცეს ხმა და ხელისუფლება სოფლის პრობლემებს სწორედ ამ მიზეზით არ აგვარებს. გზა ნამდვილად არ გვაქვს, არც არხები აქედან იქედან, როცა წვიმდება მოდის ნიაღვარი და რადგან ვიცოდით რომ თანხა იყო გამოყოფილი, გვინდოდა გზის გაკეთება. და მთხოვნელი ვარ, ჩვენ ერთი კილომეტრიანი გზა იქნება, მე რომ არხი გაკეთდეს, ჩვენც მივეხმარებით ხალხის სოფლებში, სამ მანქანა ამევიდეს ჭიშკრამდე. პრობლემა არის რომ ეს 32000 ლარი, რომელიც გამოყოფილი იყო წელს მელექედურზე, ხალხის თანხმობის გარეშე მიმართული იქნა მხოლოდ მხოლოდ ერთი მიმართულებით, ეგ არის ადმინისტრაციული შენობის დაშლა მთლიანად და ამის ნარჩენებით ბაღის გაკეთება.